ძებნილი პოლიციელი საქმეზე იურისტებს კითხვები აქვთ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია პროკურატურისაგან საქართველოს საპატრულო პოლიციის უფროსის გიორგი გეგეჭკორის დაკითხვას ითხოვს. ლაშა კურტაინძე მწერილში, რომელიც აღიარებს ჩვენების შემდეგ, მიმავლამდე ცოტა ხნით ადრე დაწერა გეგეჭკორის მხრიდან ფიზიკურ ზეწოლაზე და ცოლ-შვილის გაუპატიურების მუქარაზე საუბრობს. მეცხრე არხის მიერ გახმაურებულ წერილზე შინაგან საქმე და სამინისტრო კომენტარს არ აკეთებს. სამინისტროს გუშინ გავრცელებული ფარული ვიდეო ჩანაწერი კი იურისტების აზრით საკმარისი მტკიცებულება არ არის. იმის დამადასტურებელი მტკიცებულება, რომ გადას მიიღო ეს $3000 არ არის. რა არის მტკიცებულება გავრცელებული ოპერატიული ვიდეო მასალიდან ადამიანის დასაკავებლად და რა არ შეიძლება ჩაითვალოს მტკიცებულებად? ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიდეო მასალასთან დაკავშირებით ბევრი შეკითხვა აქვთ. იურისტები განმარტავენ, რომ მტკიცებულებად არ მიიჩნევა ფარული ვიდეო კადრები, სადაც არ ჩანს $3000 გადაცემა და არ არის საუბარი თანხაზე. ამოიღო კონვერტი და ესო ჩვენგანო რო ვიცი, ანუ დაგიფასდეს და თავი დაუფასებლად არ იგრძნობდა რაც ესე სიტუაცია. შემდგომ გადმოცა კონვერტი, რომელშიც სავარაუდოდ იყო თანხა და რომელიც მივაწოდე ლაშა კურტანიძეს და თხოვე სხვა ჩანაწერების გაკეთება. ახალგაზრდა იურისტების აზრით, მტკიცებულება შეიძლებოდა ყოფილიყო დაკავებული კახაჭელიძისა და უკვე ყოფილი პოლიციელის ლაშა კურტანიძის აღიარებით იჩვენება. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერსიას ეჭქვეშ აღნებს კურტანიძის წერილი, რომელიც გუშინ მეცხრე არხს მისმა მეუღლემ გადასცა. წერილში პოლიციელი ყვება, რომ აღიარებით იჩვენება იძულებით მიაცემინეს, ასევე აიძულეს გაეკეთებინა ფარული ჩანაწერი, რომელშიც ჩელიძისათვის პროვოკაციული შეკითხვები უნდა დაესვა და როგორმე თანხა გამოერთმია. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ჩანაწერს კიდევ უფრო დიდი კითხვის ნიშანი უჩნდება. გამდინარე იქიდა, რომ ლაშა კურტანიძე მის მიერ გაკეთებულ განცხადებაში საუბრობს ძალიან მძიმე დანაშაულის ნიშნებზე. ახალგაზრდა იურისტები სამინისტროს მაღალჩინოსნის გიორგი გეგეჭკორის დაკითხვასაც ითხოვენ. ლაშა კურტანიძე წერილში სწორედ გიორგი გეგეჭკორის მხრიდან ძალადობაზე საუბრობს. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან შეკითხვები აქვს თავად პოლიციელი კურტანიძის ოჯახსაც. კურტანიძის ახლობლები ეჭოვენ, რომ მათი შვილი დაკავებულია და სამინისტრო ინფორმაციას მალავს. იქ არ ჩანს ეს $3000 გადაცემის ფაქტი და რატო არ ჩანს თუ $3000 გადაცეს ჩემს შვილს? კიდევ მაინტერესებს, სადემ ყოფება ამჟამად ჩემი შვილი? მე ჩვენ ვართ ოჯახი გაურკვეველი მდგომარეობაში, ის არის დაკავებული და ინფორმაციას ესენი არ ხდიან საჯაროს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ლაშა კურტანიძის წერილთან დაკავშირებით შეკითხვებს არ პასუხობს. საკმაოდ საინტერესო შეფასება გააკეთა დღეს ზვია ძეძიგურმა ის, რაც ორი დღეა ხდება ლაშა კურტანიძის წერილისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ მასალასთან დაკავშირებით. ზვია ძეძიგური ამ ყველაფერს ადარებს 2007-2009 წლებს, ეს ის პერიოდია, როდესაც ქვეყანაში ფარული სატელეფონო და ვიდეო ჩანაწერების ბუმია. მისი აზრით, ეს იმაში ხდება, როცა ხელისუფლებას პოლიტიკური კრიზისი აქვს. მე მინდა გითხრათ, რომ დასკვნა, რომელიც შეიძლება ზემოთქმული ამბებიდან გაკეთდეს, არის ცალსახა. რომ ხელისუფლება ძალიან უჭირს. ასეთი ჩანაწერების ვიდეო ბუმი იწყება მაშინ, როდესაც ხელისუფლებას აქვს პოლიტიკური კრიზისი. თუ მათ უნდათ რამე საქმე შეკერვა, ცოტა უფრო მეტი უნდა იმუშაონ და რაღაცა მტკიცებულებები მოიპოვონ. მათ არაფერი არ აქვს საფუძველი, ფაქტოლოგიური მასალა არ გააჩნიათ. რაც შეეხება პოლიციის მაღალჩინოსანს გიორგი გეგეჭკორს, რომელიც ლაშა კურტანიძეს მოკვლი და შემდეგ შვილისა და მეუღლის გაუპატიურები დაემუქრა, შინაგან საქმეთა სამინისტროს ის დღემდე არ დაუკითხავს. მადლობა იმედა დარცალია, საუბრობდა ძებნილი პოლიციელის საქმის დეტალებზე.